დებატების უნარები საჭიროა ცხოვრების ყველა სფეროში. პოლიტიკით დაწყებული, სამსახურით დამთავრებული, არც პირად ცხოვრებაშიც კი. ის ანვითარებს ისეთ მნიშვნელოვან ფსიქიკურ ფუნქციებს, როგორიც არის აზროვნება, მეტყველება, კომუნიკაციის უნარი. მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის ერთდროულად სასარგებლო და სახალისო აქტივობა, რომელიც მიმართულია ადამიანის პიროვნების ფორმირებისკენ. ვფიქრობ, რომ ჩვენ გადავდივართ იმ სოფლიო წესრიგში, სადაც ხალხს არ სურს სხვის სიაზრის მოსმენა. ეს ტენდენცია განსაკუთრებით იკვეთება ქართულ პოლიტიკაში, სადაც იშვიათად ვისმენთ დებატს ან დიალოგს. ადამიანები აფიქსირებენ საკუთარ პოზიციას ისე, რომ არ უსმენენ ერთმანეთს. მიმაჩნია, რომ დღეს აზრის ჩამოყალიბებასთან ერთად სხვა ადამიანის მოსმენის კულტურა გადამწყვეტია. თვალსაჩინოა, თუ როგორ ვითარდება ხოლმე ჩვენი ახალგაზრდების თანამშრომლობითი კავშირები ერთმანეთთან. ლიდერობის უნარჩვევები რა ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაზე მნიშვნელოვანი უნარი უვითარდებათ მათ, ეს არის ისინი ყალიბდებიან აქტიურ მსმენელებად. ფაქტიურად ყველა იმ მიზანზე გადის, რომელიც და იმ ამოცანაზე, იმ სასწავლო და საგანმანათლებლო ამოცანაზე, რომელიც არის დასახული ზოგადი განათლების მიერ და ეს რეალურად არის თამაში სწავლა, აზარტულია და სხვა მოტივატორებით უბიძგებს, რომ ისწავლონ მოსწავლეებმა. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ინსტრუმენტი. კრიტიკული ხედვა და ინფორმაციის მოძიების უნარი, ეს არის ერთ-ერთი ძირითადი, რისთვისაც მე ვარ მადლიერი დებატების. მნიშვნელოვანია ჩემთვის საპროექტო წინადადების შემუშავების დროს ის უნარები, რომელიც მე დებატების სწავლების დროს მივიღე. ასევე მოლაპარაკების წარმოების თვალსაზრისით, ვთქვათ, კლიენტებთან, პარტნიორებთან, დაინტერესებულ მხარეებთან ურთიერთობის დროს, სხვადასხვა შეხვედრის ორგანიზებისა და ფასილიტაციისთვის. ამის ცოდნა ნებისმიერი სტუდენტისთვის ან მოსწავლისთვის არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი. დებატები რო არ ყოფილიყო, ნამდვილად ვერასდროს ვისწავლიდი კითხვის დასმას. დებატება მასწავლა დამარცხება და შემდეგ ღირსეულად ამის მიღება იმისი, რომ ყოველთვის არა ვარ მართალი და ყოველთვის არა ვარ გამარჯვებული. აქ იგულისხმება ის, თუ როგორ უნდა აკონტროლო საკუთარი თავი, როგორ უნდა მართო აუდიტორია, ან როგორ უნდა დაამყარო ურთიერთობა აუდიტორიასთან, როგორ დაალაგო საკუთარი გამოსვლა სწრაფად დროის სიმცირის პირობებში, როგორ დაალაგო პრიორიტეტები გამოსვლის დროს, რომელი არგუმენტებია მნიშვნელოვანი და ძლიერი და რომელი არგუმენტებია ნაკლებად მნიშვნელოვანი. ფორმალური დებატები დღეს ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ როგორც საუკეთესო ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ახალგაზრდამ შეძლოს სიტყვით გამოსვლის სწავლა და დაპირისპირება მოახდინოს მოსაზრებებზე და არა ადამიანებზე და შეძლოს კიდეც თავის პოზიციის გამართულად, ლოგიკურად, სტრუქტურირებულად ჩამოყალიბება.